მოგესალმებით. დღეს 4 მარტია, კვირას საზოგადოებრივი მაუწყებლის საჭარის ტელევიზიის პირდაპირ ეთერში ვსაუბრობთ მთავარზე ბიზნესსა და ეკონომიკაში. მე ჟურნალისტი ფიროზ ბოლქოძე ვარ. დღევანდელ გადაცემაში ნახავთ. Ქვეყნის თუ რეგიონისთვის ახალი იმისთვის მოძღვა არის ეს. ვირტუალურიდან რეალურ სივრცეში. ორწლიანი პაუზის შემდეგ აჭარაში ბათუმი ბილდის საერთაშორისო გამოფენები განახლდა. ჩვენი კომპანიისთვის ეს ძალიან კარგი სამომავლო პერსპექტივა. თაფლი, ხილი, მინერალური წყლები და სხვა პროდუქტები. 15 ქართული კომპანიის ნაწარმი დოჰას საერთაშორისო აგროგამოფენაზე და გამოხმაურებები. ეს იქნება ძალიან კარგი შესაძლებლობა, რომ გაიზარდოს ჩვენი ბაზარი. ჩვენ გვინდა, რომ მომავალში უკვე ჩვენი პროდუქცია საერთაშორისო ბაზარზე გამოჩნდეს. გაიზარდება თუ არა ქართული ღვინისა და ალკოჰოლური სასმელების ექსპორტი შტატებში. Wine Expo ნიუ-იორკში უკრაინის ომისა და სანქციების ფონზე. ჩვენთვის პრიორიტეტულია, თქვათ, ამერიკის შეერთებული შტატების ბაზარი. საკუთარი წარმომადგენლობა გავხსენით ნიუ-იორკში და აქტიურად გეგმავთ აღნიშნულ ბაზარზე განვითარებას. საერთაშორისო ბიზნეს ექსპოზიციები საქართველოსი და საქართველოს მონაწილეობით და პარტნიორული ურთიერთობები ახალ ეკონომიკურ რეალობაში. გამოფენები და ბაზრის დივერსიფიცირების შესაძლებლობები სამამულო წარმოებისთვის. Ker შეწყდა შემდეგ ვირტუალურ სამყაროში გადაინაცვლა, ბოლოს კი კვლავ რეალურ სივრცეებს დაუბრუნდა. პანდემიასთან დაკავშირებული ორწლიანი იძულებითი პაუზის შემდეგ აჭარაში სამშენებლო მასალების, ტექნოლოგიებისა და უძრავი ქონების რიგით მე-11 საერთაშორისო გამოფენა ბათუმი ბილდ 2022 ჩატარდა. დაინტერესებულ პირებს ქართული და უცხოური კომპანიების პროდუქციის, ტექნოლოგიური ინოვაციებისა და ბაზარზე წარმოდგენილი უძრავი ქონების შესახებ სასარგებლო ინფორმაციის მიღება აქ 14-დან 16 მარტის ჩათვლით შეეძლოთ. გამოფენის პარალელურად ჩატარდა ეგრეთ წოდებული B2B, ანუ პირისპირ შეხვედრებით, რამაც კომპანიებს საშუალება მისცა პოტენციურ კლიენტებთან და პარტნიორებთან უშუალო კონტაქტი დაემყარებინა. ამ კუთხით მარტი აქტიური იყო ქვეყნის ფარგლებს გარეთაც. მაგალითად, 10-დან 14 მარტის ჩათვლით კატარის დედაქალაქ დოჰაში სოფლის მეურნეობის საერთაშორისო გამოფენა ჩატარდა. რიგით მე-9 აგროექსპოზიციაში სახელწოდებით Agritech 2022 საქართველოდან 15 კომპანია იყო წარმოდგენილი. რაც შეეხება პროდუქციას, ქართველმა მწარმოებლებმა, პოტენციურ კლიენტებსა და პარტნიორებს ქართული გამომშრალი ხილი, თაფლი, ცხვრის ხორცი, ნატურალური წვენები და სხვა პროდუქტები გააცნეს. 23 ქართული კომპანია იყო წარმოდგენილი მარტშივე ჩატარებულ ღვინისა და ალკოჰოლური სასმელების საერთაშორისო გამოფენაზე ნიუ-იორკში. აქ ქართველმა მწარმოებლებმა დაინტერესებულ პირებს ცნობილი და იშვიათი ქართული ღვინოები წარუდგინეს და გაჩნდა მოლოდინი, რომ ღვინის ექსპორტი შტატებში შესაძლოა კიდევ უფრო მეტად გაიზარდოს. მოხდება თუ არა ეს ასე უკრაინაში ომისა და რუსეთის წინააღმდეგ დაწესებული უპრეცედენტო სანქციების ფონზე ამას დრო გვიჩვენებს. მანამდე კი უფრო დეტალურად ჩამოთვლილი ბიზნეს ექსპოზიციებისა და მათი შედეგების შესახებ თავად მონაწილეები და ორგანიზატორები მოგვიყვებიან. გადაცემის მსვლელობისას გაგაცნობთ უახლეს მონაცემებს საწარმოთა საქმიანობისა და ადგილობრივი ექსპორტის შესახებ. ტრადიციულად დავიწყოთ სტატისტიკით და თავდაპირველად ინფორმაცია რიცხვებში ბიზნესზე. საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის წინასწარი ოფიციალური მონაცემებით 2021 წლის მე-4 კვარტალში გასული წლის იგივე პერიოდთან შედარებით ბიზნეს სექტორის ბრუნვის მოცულობა 36.6% გაიზარდა და 43.8 მილიარდი დოლარი შეადგინა. ამავე პერიოდში ზრდის ტენდენციით ხასიათდებოდა ბიზნეს სექტორის პროდუქციის გამოშვების მაჩვენებელიც. კერძოდ მისი მოცულობა 16.2 მილიარდი ლარის განისაზღვრა, რაც გასული წლის შესაბამისი პერიოდის მაჩვენებელზე 31.1% მეტია. რაც შეეხება ამ მაჩვენებლებს საწარმოთა ზომების მიხედვით, ორივე კომპონენტში უმეტესი წილი მოდის მსხვილ ბიზნესზე, მეორე ადგილზეა მცირე ბიზნესი, ხოლო მესამეზე საშუალო ბიზნესი. ამავე მონაცემებით 2021 წლის მე-4 კვარტალში ბიზნეს სექტორის ბრუნვის სტრუქტურაში ყველაზე მაღალი წილი 36.2% მოდის ვაჭრობის დარგზე, მეორე ადგილზეა ხელოვნება, გართობა და დასვენება 32.3%-იანი წილით, შემდეგ მოდის დამამუშავებელი მრეწველობა 9.9%-იანი წილით, მშენებლობა 5.9%-იანი წილით, ტრანსპორტი და დასაწყობება 4.6%-იანი წილით, ელექტროენერგიის, აირის, ოთხმისა და კონდენსირების აირის მიწოდება 3.4%-იანი წილით, ხოლო დარჩენილი 7.8%-ი კი სხვა დარგებზე ნაწილდება. 2021 წლის მე-4 კვარტალში ბიზნეს სექტორის პროდუქციის გამოშვებაში პირველ და მეორე ადგილებს იკავებს დამამუშავებელი მრეწველობა 24.4%-ით და ვაჭრობა 18.8%-ით.
შემდეგ მოდის მშენებლობა 17.3%-ით და ტრანსპორტი და დასაწყობება 8.9%-ით, ხოლო დანარჩენ დარგებს სტრუქტურაში 30.5%-იანი წილი უჭირავს. Da, bolos monatemele bine, dacă cum e bultă răudeno baze, orietă sosteret, trebuie mi-o trece cuartalci, dacă cum e bultă răudeno bismi credit, business sectorii liderobin, vătro bism, dama mușoare belim rețelul bism, da, janda, sfârșită socialuri mam să cure bism, dacă mi-anu bism dargebi, și asta bămișat, osta schiudi de tormetim teleoxti miate dida, atim teleoxti miate procente ianit ilebit, tum să structurați, nici nu lovani teli modis, mșene bilo bism, mșene bilo baze, cram teleori miate di procente, transportul este da, dacă cum e baze. Transportul s-a dat 8% განთავსების საშუალებებზე და საკვების მიწოდების საქმიანობებზე 4.9%. Ასეთი იყო გასული წლის მეოთხე კვარტლის მონაცემები საწარმოთა საქმიანობის შესახებ. Ახლა კი დაუბრუნდეთ გამოფენების თემას და მოისმინოთ ბათუმი ბილდის მონაწილე ქართული და უცხოური კომპანიების წარმომადგენელთა კომენტარები. Pentru că în Tbilisi sunt locații, მიმართულებები, რომელიც ჩვენს საქმიანობასთან მონაცემებია და ვფიქრობთ, რომ ურთიერთთანამშრომლობით ძალიან ბევრ და კარგ საქმეს გავაკეთებთ. Პლუს ჩვენი მიმართულება უშუალოდ დაინტერესდა სამშენებლო კომპანიებს, რომელთანაც დაახლოებით 2-3 კომპანიასთან უკვე ესეთი თანამშრომლობის მემორანდუმი სიტყვერი შედგა და ვფიქრობთ, რომ ჩვენი ურთიერთობა და თანამშრომლობა გაგრძელდება. Zogadat maketireba, anu modelireba, ისეთი არ არის, ეს ფუფუნება, ზოგადად სამშენებლო სფეროში, მარკეტინგული კუთხით იყენებენ ძირითადად და ჩვენი კომპანია ვამზადებთ მაკეტებს და ვფიქრობთ, რომ ის რაც წარმოვადგინეთ, აქ მყოფ საზოგადოებისთვის ძალიან საინტერესოა. Ჩვენი კომპანია, ასე ვთქვათ, COVID პერიოდში შექმნილი კომპანია და ჩვენთვის კი, მანამდე თუ ვადენებდით ალყურს ასეთი ტიპის აქტივობებს, როგორიც ეს გამოფენაა, მაგრამ ამ ეტაპზე გასული 3 წლის წინ საერთოდ არაფერი ხდებოდა და ეხლა ამ ეტაპზე ამ გამოფენის მნიშვნელობა ძალიან დიდია, ძალიან დიდი როლი აქვს საქართველოში ზოგადად ამ სფეროში, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ესეთი ტიპის აქტივობები ეს ძალიან წინ წელს ამ სფეროს ამ დარგში ვინც მოღვაწეობს, ყველასათვის ფიქრობ, რომ ეს ჩემთვის პირადად ძალიან მნიშვნელოვანია, ჩემი კომპანიისათვის და ფიქრობ ყველასთვის, იმიტომ რომ აქ ვუყურებ და ძალიან კარგი შეხვედრებია, ძალიან კარგად ადაპტირდნენ ერთმანეთთან ადამიანები, მითუმეტეს ეს არ არის მარტო ქართული, ეს არის საერთაშორისო და ძალიან ბევრი საინტერესო საუბრებია და ესეთი აქტივობები, რა თქმა უნდა, წელიწადში 2-3 ჯერაც რო იყოს, ძალიან კარგი იქნებოდა. Პირველ რიგში გმადლობთ დაინტერესებისთვის. Მე წარმოვადგენ არაბულ საერთაშორისო ჰოლდინგს, რომელიც სხვადასხვა ქვეყნებში უძრავი კონების სექტორში მუშაობს. ვიხარია, რომ ვიმყოფებით საქართველოში, რადგან აქ ბიზნესის განვითარებისთვის დიდი შესაძლებლობებია. აქვე მინდა გითხრათ, რომ ჩვენი ინტერესები თქვენს რეგიონში მხოლოდ გამოფენაში მონაწილეობით არ შემოიფარგლება. Ჩვენ გადავწყვიტეთ ბათუმში განვახორციელოთ საკმაოდ მსხვილი ინვესტიცია და უკვე ვმუშაობთ საკმაოდ მასშტაბურ და უნიკალურ პროექტზე, რომელსაც ბათუმის მარგალიტი დავარქვით. რაც შეეხება გამოფენას, ვფიქრობ, ის კარგად ორგანიზებული და ძალიან წარმატებულია. Შევხვდით ბევრ პოტენციურ პარტნიორს, რომელთან თანამშრომლობა სრულიად რეალურად გვესახება. ამიტომ სასურველია ასეთი ტიპის გამოფენები ხშირად მოეწყოს და ჩვენ სიამოვნებით ჩავერთვებით. Ჩვენი კომპანია ბათუმი ბილდის გულშემატკივარია. ჩვენ ყოველ წელს მონაწილეობდით ამ გამოფენაში, მაგრამ პანდემიის გამო ბოლო 2 წელი ეს შეუძლებელი იყო. Სწორედ ამიტომ წლევანდელ ექსპოზიციას განსაკუთრებულ მნიშვნელობას ვანიჭებთ. ჩვენთვის ეს გამოფენა მნიშვნელოვანია.
იმიტომაც რომ საქართველოს ჩვენი მოსაზღვრე ქვეყანაა და ჩვენი ტრანსპორტი ადგილობრივი სამშენებლო კომპანიებისთვის აქტიურად ეწევა საჭირო მასალების ექსპორტს. ეს სამშენებლო ბიზნესის განვითარებისთვის ძალიან კარგია. ჩვენ ასევე გაუმართეთ ორმხრივი შეხვედრები დაინტერესებულ პირებთან. გავაცანეთ მათ ჩვენი პროდუქცია და შევიძინეთ პოტენციური კლიენტები და პარტნიორები. Ფიქრობ, ლევანდელი გამოფენა ძალიან წარმატებული და ნაყოფიერი იყო და არა მხოლოდ ჩვენთვის. ეს იყო კომენტარები გამოფენიდან, უფრო დეტალურად კი ექსპოზიციაზე სტუდიის სტუმარი, გამოფენის ორგანიზატორი, თურქეთ-საქართველოს ბიზნეს საბჭოს თავმჯდომარე ოსმან ჩალიშკან-ჯავანაძე ისაუბრებს. საღამოშვიდობის და ბატონო ოსმან, ძალიან დიდი მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში. ალბათ არ იყო მარტივი პანდემიის და ორწლიანი წვეტის შემდეგ ასე მასშტაბური, ესე ვთქვათ, საერთაშორისო გამოფენის ორგანიზება. მით უმეტეს რომ ეს გამოფენები ერთგვარ ტრადიციად იყო დამკვიდრებული ჩვენს ქალაქში და საკმაოდ ბევრი ვიზიტორები ხავდა ყოველწლიურად, მონაწილეებიც, დაინტერესებული პირებიც. წელს ხომ არ გაგიჭირდათ ამ გამოფენის ორგანიზება, თუნდაც იმიტომ რომ მაინც არ გრძელდება პანდემიური მითარება და პლუს ამას დაერთო სამწუხაროდ სუდი ვითარება რეგიონში, გულისხმობ უკრაინაში, რუსეთის შეჭრას და არასახარბიელო ეკონომიკურ პროცესებს, მათ შორის სანქციებს. საღამოშვიდობისა, ბიოსალამით ჩვენ დაგემაგობრდა პირველ რიგში. მადლობა მოწვევისთვის. ნამდვილად პანდემიის შემდეგ წეთ რითი ერთადერთი საერთაშორისო გამოფენა ჩატარდა ჩვენ რეჟიმში. მოხალბება რომ ერთ-ერთი ადგილობრივი და საერთაშორისო კომპანიები მონაწილეობა მიიღეს ჩვენ ბათუმში გამოფენაზე. რა თქმა უნდა, არ იყო ადვილი. თან სამი წელია ეს გამოფენა ატარდებოდა. როგორც თქვენ თქვით, ჩვენ პირველად კავკასიაში გამოგეთეთ ონლაინ გამოფენა, ვირტუალური გამოფენა გამოგეთეთ და ამის შემდეგ ეს ბათუმში პირველად პანდემიის შემდეგ ჩატარდა. ვერ იყო პანდემიის შემდეგ მაინც და მაინც, იმიტომ რომ პანდემიური ვითარება ჯერ კიდევ გრძელდება. აი, რითი იყო გამორჩეული წლევანდელი გამოფენა? რით აღნიშნავდი? დიახ, რავალფეროვანი იყო ეს გამოფენა. ძალიან ბევრი სხვა დარგში კომპანიები იყო, არამარტო იყო ქართული კომპანიები, იყო სხვა ქვეყნიდან კომპანიები, ძალიან თქვათ ახალი იდეები, ახალი თქვათ სერვისული კომპანიები. ეს ქვეყნები რომ თქვათ იყო თურქეთი, აზერბაიჯანი, არაბეთის ქვეყნებიდან იყვნენ, ლატვია იყო და მაქსიმალურად კომპანიებმა შედეგიანი იყო ეს გამოფენა. თვითონ თქვენ კომპანიები რომ ესეთი გამოფენა არ ყოფილა რეგიონში, ჩვენს გვიხარია რომ ნამდვილად ასეთი გამოფენები რომ რეგიონში კეთდება, რა თქმა უნდა, ჩვენ მადლობელი ვართ აჭარის მთავრობას, ფინანს ეკონომიკის სამინისტროს, სავაჭრო პალატას და ეს პანდემიის რთულ პერიოდში რომ კიდევ მიიღეს მონაწილეობა კომპანიას. მე მადლობა გადავხადო თითოეულს. რთული ხომ არ იყო მოლაპარაკებები? როგორ უყურებდნენ ამ პროცესს? როგორ შედგა კომუნიკაცია? ანუ რა თქმა უნდა, ჩვენ რომ ჯერ ინფორმაცია გადავიცით და ვიკავდე რომ ეს ომის დროს ეს კომპანია როგორ შეიძლება იყოს საუბარი რომ ჩვენ თანამშრომლებთან, ჩვენ თანამშრომლებს ვიკავდნენ, მაგრამ ჩვენ ვთქვით რომ ეს მეცეთ იმედია არ გაგზელდება ეს ომი და ყოველთვის შეიძლება რომ მიიღოს მონაწილეობა, მაინც ბიზნესი ზრდება. რა თქმა უნდა, ჩვენ ვფიქრობთ რომ არ იყოს ეს ომი კავკასიაში და რეგიონში და სოფლიოში, ჩვენ გვინდა შედობა იყოს, მაგრამ ზრდება ბიზნესი და ჩვენ რეგიონისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს გამოფენა და არ იყო ადვილი, მაგრამ მას გასწრებ მიიღონ, რომ გავწეს გამოფენა და გავწეს ჩვენ რეგიონში. რა იყო ძირითადად წარმოდგენილი გამოფენაზე? თქვენ რას გამოყოფდით, რაც იყო საინტერესო მაგალითად? ძალიან მრავალ პროფილიო თქვა გამოფენაზე მონაწილე კომპანიების სფეროები. ანუ ჩვენ კიდევ დავგეგმეთ ორმხრივი შეხვედრები B2B. ეს B2B შეხვედრაზე
ძალიან ბევრი ახალი ინტერესები გამოთქვა კომპანიებმა. Agrețe, am gândit perioadă, bătuți și cheltuiți, stămze mete companii, după cheșculoaga apărma. Unșu alu de am gândit niște dinerii. Da, cartul de uscoli companii de etna este după monopare care așteptă, dar nu am dat apărma. Este imaj, este nașion, cei care nu pene de cheș uscoli de gurici este mozibază. Da, când am gândit nari, cei care nu guac, dar cum am dat taurubidan. Da, gândarul, rătii gama pânăbii, un flor metic agătesc regionșii tăuștavat. Este tot ce acumiani urtiertuve, romle, bici ce am ocalit, dar am de necari și aici lăbăi costă. Iți ce-a interesură are, cartul companie bici mimar tu poi o da interese ba uțcoele bici tu pirichit, uțcoele bici u prometa de interese bodnen, este tot ce ni s-a investițiu gare moti, ჩვენ რასქმით და ასე შემდეგ. ძალიან კარგი კითხვა. Რა თქმა უნდა, უცხოელი კომპანიები აინტერესებდნენ რეგიონში ეს სამშენებლო სფეროში რაკეთდებოდა. უცხოელი კომპანიები მონაპარაკება ჩვენი ქართული კომპანიებთან ჰქონდათ და აინტერესებდნენ. არა მარტო ეს სამშენებლო მასალები იყო აკასაუბარი, კიდევ ფინანსთან ინსტიტუტები იყო. Instanțe cu studii informații arun, raportele conda aceste tablouri, rom regiunii găketez, răsăcnă găketez, acamde răs, unde găketez, mă lași, da studii informații cadastră, finanțamentul altamuz gândeba, da galen interesi conda, ușcule investitorul, ce ne cartuli masala, ce ne aștept am gama penaze, un promete cartuli companie bine, da tân este companie bine, aramato. Ușcoli cătule semotan import care te bolii masele bici era, ci tu nătarme. Ucoi ușcoli cartule producția ico am gama penaze. Da, da interese bolii icoen ușcoli vreun este masele bici, cele vreun gataitano scoate ocanaș, an miste ocanaș. Anu, arem cu o dimază ico sau barirom modit ușcoli ceamu val tu intam gawa cătut business gawa formă ce cam formă bici gama corcile de investiții, dar am dimază ico sau barirom modit cu ani producția gawa itanu sa zorgare. Tiak namzit ase iqo, iqo asociacija, samshenob asociacija iqo chuen gamopenaze, 11 kompaniya gaertnebuli iqo am stendze. Da eseni sulat kartli produktsia iqo. Tvat karelbi, svadasva eseni profilebi, da eseni ketteba tvilshi da acarashi romelis აწარმოებენ ჩვენ საქართველოში, აწარმო საქართველოს ფარმებში იყო კიდევ ეს ქარხნები წარმოადგენენ ჩვენ გამოფენაზე და ძალიან მიხარია რომ იქეთ რომ ჩვენი ქვეყანა არის უფრო მეტი იმპორტი არის და ზუსტად ამიტომაც დავწერე ეს კითხვა. დიახ და მე ვფიქრობ რომ ჩვენ ჩემი ამოცანა რომ maximum უფრო ექსპორტზე ვიყოთ ჩვენი ქვეყანა და არ იყოს დამოკიდებული იმპორტზე უფრო მეტი. Და ამაზე ჩვენი ასოციაცია მუშაობს მაქსიმალურად არამარტო გამოფენები და მინდა დავამატო და ეს გამოფენები აგრეთვე პიარს და რეკლამას რომ უფრო მეტი ინვესტორი შემოვიდეს და აქა გაკეთდეს ნაწარმი და მერე გაიტანონ ჩვენი ქართულებმა. კომპანიებს შორის იყვნენ ისეთები, რომლებიც პირველად იყვნენ საერთოდ საქართველოში, არ იცნობდნენ ქართულ საინვესტიციო გარემოს, იყო ასეთი შემთხვევები. ჩვენ გამოფენაზე იყო 55 სტენდი, 70 კომპანია იყო და აქედან 70% იყო პირველად მონაწილე ჩვენ გამოფენაზე. Am găsit să credem și el va ceaute o trum cardi starti, o pandemie, snambdex, ce zgudu de bici, da, ehla, uahu este perioada izgegmebi, rogoria, imitom rom. Sunt că dau trum spa problema micina, ta vi s-a interesat rogorii, o aim Ucraina și eu, mista sancție, bi sponze, business, iscanț, oba rogorii, o anu rogoru urebe, nistine, momau asta. Cine rogoru pune? Tu mama o să o este perioada istoric, tu gaut că îmi birom, că ideea mea mă aștept nu te organizezi, dar tu gaut să gaut penalis. Îmi vine și cei buni dar mici de vei post, vei post îți carete regiunea și de Kafkasia și mai dăm tău de baies, armizăm cu baies, cu baies nas omi, da, și de vei buni dar cei, rătcam să investorii de a interesat ben, odi dăm tău de baies Kafkasia și omi da, rogorșiele barom cei. Investe galați tot, tăi stabat cei ușpit companiile rar, gurșeile ba,
am gândit perioada când ჩვენ როგორც ფრა ბიტუბი შეხვედრა იყო, კიდევ ორი ხის შეხვედრა იყო თალკე ჩვენი იყვენ კიდევ სხვა პარტნიორები იყვენ ჩვენ გვესტუმენ ასოციაციაში, ჩვენ ლაპარაკში თავისთავად რა შეიძლება გაგეთეს. Am onma ისეთ რომ ბევრი პროდუქცია გაზარდა ფასები, ეს შეიძლება თქვა ზეთის ფასი გაზარდა ისეთ ალბათ და რა შეიძლება რომ საქართველოში ჩვენ მიწები დავამუშავოთ და შეიძლება ეს მოსავალი მეზობელი ქვეყნებში იქნება თუ გავიდეს ექსპორტზე, იმიტომ რომ ბევრი ესენი თქვა და მოდედა უკრაინა, მოდედა თქვა ხორბალი და ასე შემდეგ, ეს პრობლემა შეიქმნა თურქეთში და ამ რეგიონში. და ამ შემთხვევაში მოლაპარაკება გვაქვს რომ ახალი ინვესტიები გაგეთეს შემდეგ. მეორე თქვენ კითხვას, რა შეეხება გამოცემებს, თქვენ კითხვას მინდა გეპასუხოთ. ჩვენ ახლა მომავალში, ახლა კიდევ მაისში კიდევ გეგმავთ ტურისტული გამოფენას, ძალიან მნიშვნელოვანი გამოფენა არის პანდემიის ფონზე, ძალიან დაზარალდა ტურიზმი, ალბათ და ჩვენ გვინდა რომ და ასევე მოვლენი რომ ომი კიდევ უფრო მეტად დააზიანებს ამ სექტორს და ჩვენ გვინდა რომ ამ პანდემიის შემდეგ ამ პანდემიის ფონზე რომ ძველი იმას რომ დაბუნდეს ნიშნაზე და სტატუსი გამოფენა იქნება. ამის მერე კიდე გვინდა გაგდება სამედიცინო გამოფენა, მერე აგრო და პირველად ვაპირებთ გაგეთება რეგიონ ძალიან მნიშვნელოვანია. ამ წელს ეკვადორ გამოფენების სრული ციკლი როგორ დაქამდე იქნება. კარგი, ძალიან დიდი მადლობა ეს მოსვლაზე გახლდათ. ეს შეხებოდა ბათუმი ბილდ 2022-ს, ახლა კი დოჰას სოფლის მეურნეობის საერთაშორისო გამოფენაზე. როგორ ჩაიარა ამ ექსპოზიციამ და რა შედეგებს ელოდებიან მისგან ქართველი აგრარიკოსები და ხელისუფლების წარმომადგენლები, ამას ძალიან მალე გავიგებთ. მანამდე კი მონაცემები ადგილობრივი ექსპორტის შესახებ. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის წინასწარი მონაცემებით 2021 წელს საქართველოდან განხორციელებული საქონლის ექსპორტის მოცულობამ არადეკლარირებული ექსპორტის გარეშე 4 მილიარდ 242,3 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც 26.9% მეტია გასული წლის იგივე მაჩვენებელზე. ამავე მონაცემებით ექსპორტი რო ექსპორტის გარეშე, ანუ ადგილობრივი ექსპორტი მთლიანი ექსპორტის 73.7% შეადგენს, გასულ წელს აღნიშნული მაჩვენებელი წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 29.9% გაიზარდა და 3.27.1 მილიონი დოლარი შეადგინა. 2021 წელს 10 უმსხვილესი ქვეყნის წილმა საქართველოს მთლიან ადგილობრივ ექსპორტში 78.8% შეადგინა. ამ მხრივ უმსხვილესი საექსპორტო პარტნიორებია ჩინეთი, რუსეთი და თურქეთი. რა შეეხება დინამიკას, გასულ წელს ადგილობრივი ექსპორტი ყველაზე დიდი მოცულობით 53% გაიზარდა შტატებში, 74% თურქეთში, 48% სომხეთში და 47% უკრაინაში. და ბოლოს ადგილობრივი ექსპორტი უმსხვილესი სასაქონლო პოზიციების მიხედვით 2021 წელს 93% გაიზარდა ფეროშენადნობების, 85% შაქრის დანამატებით დამზადებული მინერალური და გაზირებული წყლების, 75% აზოტოვანი სასუქების, 58% ტრიკოტაჟის ნაწარმის, 25% თხილის და კაკლის, ხოლო 22% სპირტიანი სასმელების გატანა, ოქროს ექსპორტი კი შემცირდა 34%. ასეთია 2021 წლის წინასწარი მონაცემები ადგილობრივი ექსპორტის შესახებ, ახლა კი კომენტარები დოჰას აგროგამოფენის შესახებ. რის შემდეგაც ჩვენ შეკითხვებს პირდაპირ ეთერში სტუმარის სოფლის მეურნეობის განვითარების სააგენტოს დირექტორი ილია თამარაშვილი უპასუხებს. ეს იქნება ძალიან კარგი შესაძლებლობა იმ სხვა საერთაშორისო გამოფენებთან ერთად, რომ გაიზარდოს ჩვენი ბაზარი, ასე ვთქვათ, საექსპორტო ბაზარი, რომელიც საშუალებას მისცემს როგორც ჩვენს პროდუქციას და ჩვენს კომპანიას მის, ასე ვთქვათ, რეალიზაციაში. ამასთან ერთად იქნება ძალიან კარგი შესაძლებლობა ქართული წარმოების პროდუქცია გავიდეს საერთაშორისო ბაზარზე. ჰქონდა ძალიან კარგი შეხვედრები და გამოხმაურებები, რომლებთანაც ახლა უკვე მიმდინარეობს კომუნიკაცია. უკვე გვაქვს, ასე ვთქვათ, გამოხმაურება და ჩართული ასე ვთქვათ, აქტიური კომუნიკაცია პოტენციურ პირველებთან, რომელთანაც ვაგრძელებთ კომუნიკაციას და დარწმუნებული ვარ, რომ ეს გამოფენა იქნება ძალიან კარგი შესაძლებლობა, რომ უკვე ახალ ბაზრებზე უფრო მეტად
გამოჩნდეს და გავიდეს ჩვენი პროდუქცია. დაახლოებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ 10-15% ამ ეტაპზე გადის საერთაშორისო ბაზარზე, რომლის ნიშასაც ფიქრობ, რომ გავგებით მომავალი სეზონიდან უკვე. ახლა გვაქვს აქტიური კომუნიკაცია. ექსპორტი ამ ეტაპისთვის არის დაახლოებით 4 ქვეყანა. გვაქვს მოლაპარაკებები საუდის არაბეთთან, გვაქვს მოლაპარაკებები კატართან, დამატებით ეს არის დიდი ბრიტანეთი და მოლაპარაკებები გვაქვს და უფენა იყო საკმაოდ მნიშვნელოვანი ელემენტებით მარკეტინგული კუთხითაც რაღაცა რეკლამა ზოგადად ქართული სხვის და ქართული სხვის სპორტისთვის, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ეს საკმაოდ ზუსტად აღმოსავლეთის ბაზრებს ჩვენგან უფრო მეტი პოზიციონირება არის საჭირო და უფრო მეტად აქვს პოპულარიზაცია გასაკეთებელი იმისთვის, რომ ჩვენთვის ეს ბაზრები იყოს უფრო მეტად მდგრადი და უფრო სწორად დაძობადი. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის დივერსიფიცირება, როცა ცოცხალი საქონლი და ხორცის ექსპორტი ხება და შეიძლება და ვერ ვიქნებით მხოლოდ ერთ ბაზარზე ჩამოკიდებული. ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის, ზოგადად არაფერი ჩვენი კომპანიისთვის, არამედ თვითონ ქართული ცხვრის ხორცის პოპულარიზაციის მიზნით. მსგავსი გამოფენები ხელს უწყობს როგორც ექსპორტის გაზრდას, ასევე მოგახსენებთ, რომ ჩვენი კომპანია არ არის მხოლოდ ცოცხალი ცხვრის მწარმოებელი კომპანია, ხორცის მწარმოებელი, ჩვენ ასევე ვაწარმოებთ კომბინირებულ საკვებს, ასევე ვაწარმოებთ თივას, საკურთივას, სადაც ასევე დიდი დაინტერესება არის კონკრეტულად ქართლის ქვეყნების მხრიდან. და გვიღეთ უკვე ჩვენ გარკვეული სახის შეკვეთებით, ამ მიმართულებით და შესაბამისად მიგვაჩნია, რომ ძალიან ახლო პერიოდში ექსპორტის გაზრდას შევძლებთ. გვაქვს კონკრეტული, ესე ვთქვათ, კონტრაქტებიც და უახლოს პერიოდში დაიწყება, ასე ვთქვათ, მიწოდებები. ეს გამოფენა ეხებოდა ძირითადად კატარს და კატარში შეთავაზებას, თუმცა ჩვენ აქვე რა თქმა უნდა შევხვდით სხვა ქვეყნის წარმომადგენლებსაც და ეს მაგითიც იყო მნიშვნელოვანი და ზოგადად ასეთ გამოფენებზე კარგი არის, რომ თუნდაც სხვადასხვა ქვეყნის და სხვადასხვა მიმართულებების წარმომადგენლები ხვდებიან. საერთაშორისო გამოფენებში მონაწილეობის მიღება კერძისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა, რომ მომავალ წლისთვის უკვე ჩვენი პროდუქცია საერთაშორისო ბაზარზე გამოჩნდეს. გეგმავთ, რომ ჩვენი წარმოების დაახლოებით 70% მაინც საექსპორტო ბაზისთვის იყოს მორგებული, იმიტომ რომ პროდუქცია ამის შესაძლებლობას გვაძლევს. ამის თქმა ხალხს შეგვიძლია იქიდან გამომდინარე, რომ უკვე მეორე ჯერ ვიყავით საერთაშორისო გამოფენაზე. პირველი იყო გალფის გამოფენა და მეორე კატარის გამოფენა. გალფის გამოფენა უფრო საერთაშორისო მასშტაბების იყო და დოჰაში გამოფენა უფრო აი გალფის ქვეყნებისთვის განკუთვნილი, დაინტერესება ძალიან მაღალი იყო სხვადასხვა პროდუქტების მიმართ. აი ხოლმე ამაზე მიმდინარეობს ინფორმაციის გაცვლა, დაგროვება და გადახარისხება და ვეძებთ პოტენციურ პარტნიორებს, იქ გვაქვს ძალიან ბევრი კონტაქტი და ვეცდებით, რომ ძალიან მალე მოვახდინოთ საექსპორტო ბაზარზე გასვლა ამ ქვეყნებში. რაც შეეხება ქვეყნების მხრიდან დაინტერესებას, ერთადი ქვეყნები იყო გაერთიანებული საამიროები, ასევე იყო დოჰადან დაინტერესება კატარის და იყო ევროპული ქვეყნებიდან, როგორიც არის საფრანგეთი, ესპანეთიც და ასევე ისრაელიდან არის ძალიან დიდი დაინტერესება. დიდი 100%-ის შანსი არის, რომ მოახერხოთ ბაზების დივერსიფიკაცია და მხოლოდ ეს გამოფენები არ არის, რა თქმა უნდა, წინდელენ ბევრი გამოფენაა და ეს კიდევ უფრო მოგცემს იმის შესაძლებლობას, რომ სამომავლოდ სრულყოფილად თუ არა რაღაც ნაწილს მაინც მოვიცვათ საერთაშორისო ბაზრები. ვფიქრობთ, რომ ძალიან კარგი შესაძლებლობა იქნება ამერიკის ბაზარზე გასვლა და კანადის ბაზარზე გასვლა და უმედონოთ, რომ ძალიან მალე მოახდენთ იქაც კონტაქტების მიღებას. და დაპირებისთანავე პირდაპირ ეთერში გვიერთდება სტუმარი, საღამოშვიდობისა ბატონო ილია, გვაბლოთ რომ მონაწილეობთ გადაცემაში. ჩვენ ვხედავთ, რომ ჩვენი ბიზნესი, განსაკუთრებით აგრარული ბიზნესი, დღესდღეობით ახალი გამოწვევების წინაშე გულისხმობ უკრაინაში ომს, სანქციებს და იმ პრობლემებს, რომლებიც შეიძლება ამ ყველაფერმა წარმოშვას და ამ პროცესების ნეგატიურ ზეგავლენას ეკონომიკაზე. და ამ პირობებში ბუნებრივია, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ საქართველო, ქართველი ბიზნესმენები, ხელისუფლება მუშაობდეს ბაზრების დივერსიფიცირებაზე. ალბათ დამეთანხმებით, რომ ერთ-ერთი საშუალება ბაზრების დივერსიფიცირების და არის სწორედ საერთაშორისო გამოფენების, ესე ვთქვათ, დაგეგმა, განხორციელება და მათში მონაწილეობა.
Am xiu xedat rom activobe biaris, mi binare cel, ina celebtan xedare bit, catr pandemii urt lepstuar mi vigeb xedelo bashi. Magram tavaria sedege bi, ai ehla, ai ampirobepsi, organize bulma, gamopenebma, matchi monatile obam, tu moctat raime mi martule bebi, ceni agrarul sectoris, ukeskan vitare bisuista, ceni este tocat sa exporta potențialis gazer bisuista. Mă duc să-mi vizit, când s-a urăbăs, m-am bilat ca aici hitfam, tăi mă duc să-mi vizit ce s-au zile bilevate de-a suce. Ha, asta zbuli la asta, din etru, când fermele meu ne-au văs, fac ne-au nici cineva, să ne vare oba, și asta cu pere meu ne-au văs, cineva, și asta. Pe scolă de obis, cât cât fermele, vizit mai prin urmă, obis, da, se șende, ce ne-au văs, pare, vizit, ce ne-a fa, ca da, nu și-a văs, și da, imi s-a zis, un sal, sportul, bazele, ce-i văs. Îmi zic că lui, mai ca să își am și certificate pe care le bașim, au găsit să ne bată producția pe sub un pelid, a fost sați pe tot, ce am dat, ce am primit, nu da, e un cartou certificat, nu e vorba de Global DP, ISO, HASPI, BRC, da, se șende. Rudez în sucă, pe noi nu bășit ca, dar da, pe sia, se tot producția, e zamul, e loc, cartul producția, HASPIAN producția, au cu are certificare, vor lua, mai rog, trebuie să le prindiri, vește marketing și industrie, Tahse tu nová parka bizarskost music release in prior stuis, za mnichnovani arisrom, sačus kampen epset, doma mucet, tens permere, tens beneficia, tim sačusrom, moče zan sa eksporto bazrebze, asko taus podcastla, sakmian nová parka bebi, B2B nová parka bebi, da, stoet agri teki aris eteti, sačus mnohne sačusu kampena, Romit stoet kvazlep, si misa švali, bozor, čun permere, mucet, Doma, ca pis, ai cred că anaze, da, s-a zis, magalim s-a dat tunare în cuvana, da, s-a dat magalim, s-a exportat potențialii ca altcine. Și un zubat, în zile, ăla e component ce mi-e urmă, pe mic, s-rați, cu rizmos, dați pe bitan, dacă e doamne, în sru, țic, ca uite în volante, e s-a zis, pot ca pis, cot mai bine, ce un asa, un magali, ca un fenomen, ca un fenomen, cu Germania și, da, asta și ne cam, ce un mutimiot, ca o mare bit, Administrația Hale și Oxford. Zogodat, poucem, Razbis, Hanolova și Comescăț Alimidis, Razam Program 2%, mult miroade au stii Oxford, Vahmarabit, Iucatanep și Șezon, Gata, na producții. Deci, oameni beneficiare, nu asta, ați am zis, ați mod hovna. Deci, ei, Europa, nu poate nebi, Gata, nu poate nebi, dar să șemte. Ce un lucru și eu, ce un companie, bine, Taz producția de mers, agritec să iepă țară mult când nu, agritec să mă găsă să ne vătă ormul de azi, medică până la mână zi de dă, să mă se medie și am spui doar de compania ei. Păi, rog, să adică vrei, ne ca pare să adică vrei compania ei, asta e să ati și orice. Ce? Catar s-a cum zi pășit. S-a cartul s-a ajuns. Sunt zavem activ, urmă, am și un lucru de mat, zavem activ, hape cerit. Și eu ce, ism mi-ar pule pe via, zis, avu zi, ai zic, mă tolna. Dați de bulii, și ție bulii, cu scoții de angar, zile bulii, cartul, zi, am eu bulii. Caplit, urgi moțuit, zeci schilit. Ai amintit că mindea chithot, ertia ce în rom, tavezul producția, smagram, meoria, da, mă, mă, ureba, e greț-o de bulii, feedback-i, da, interesi, ho? Când am zis într-o interesi aris, este interesis mimartule bebi gamoi cu eta, dar și asta v-am zisat mohta companie, bizda producții cerceva, ar stat genat, magram, randene dat ma copile, ce e ni producția, am etap ze, imot hone promelit concretul bazar ze și izle bar se bobde, stai în șoristul bazar ze. Nu zic, am copile, da, asta am zis garantia, este certificatul, nu mergi mai tare buliat, Haspik nebaistu, 6-a-gamisi, sfas-pa, aici, sfas-pa, sa-șur certificatului, problemul cu producții sunt unul blogosta, mă rog, haris să garantia sa prindă, ce unii s-a agentă să-l canos, ce mare bani, substituții, ce un grant, ca dau cent, mă rog, haris, ce timi știu som, a producția e fost, a spus, pe sarți, mă rog, și am știut ale riscuite. Dar ce fie, dar am venit, ta interesă, dar e fost, ce știu, ce unii, astfel, parametri, iar simisia în zonul, dar nu e de pe pianie, e satuist. Cam o pe n-am de loc, dar interesează Arista, am întâmplat un șnerăb, stărăt și producție și orice, s-a ajutat acum a răbit, razăt vizitru, m-a zis de mod hona Arista, s-a zis, argi că nu s-a urât de Aris, m-a cer să-mi de tau și nărăb, țină s-a fătă bătă, mă lăpă la greu, vizitat să rog, vizitru, vizitru, avem mii repre, m-a zis de loc, s-a spăt cam o pe n-a și eu, păr, vizitru, ce ne beneficiare, fermele, vizitru, Poftă, am acum urmă, dar în magali aris interesim. Și ce vă spune, aris
ინტერესი სხვა სხვა მიმართულებით შეიძლება იყოს მშრალი, ხელი შეიძლება იყოს ლურჯი მოცვის მიმართულება, შეგვიძლია თქვა ასევე თაფლი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. დაინტერესება არის ცხადია თავიდან გარანტიას ვერავინ აიღებს, თუმცა სივრცე ინდივიდუალად იყო მოწყობილი, რომ იყო საშუალება საქმიანობა ლაპარაკებების დაინტერესება იყო და ჩვენი ასე ბენეფიციარები თქმა ყველაფილები არიან, მაგრამ ძალიან კონტაქტები წარმოიღეს, ამას გარკვეულ დრო ჭირდება იმისთვის, რომ როგორია თქვენი მოლოდინი და ამით დავასრულოთ, აი ამ გამოფენის შემდეგ და ამ გამოფენების შემდეგ, რომლებშიც შემდგომშიც მიიღებთ მონაწილეობას, რამდენად შეიძლება რა მოცულობით შეიძლება გაიზარდოს ჩვენი საექსპორტო პოტენციალი? დაახლოებით რა მონაცემებზე გაქვს გათვლა? იცით, მთავარი არის, რომ ჩვენ მივიღოთ ისეთ გამოფენებში მონაწილეობა, რომელიც ნამდვილად აღიარებულია და მაღალი ინტერესია ამ მიმართულებით. ერთ-ერთი აქტიური გამოფენა გახლავთ ქალაქის ქვეყნებში, გახლავთ, რომელზეც თვენახევრის წინ ასევე სახელმწიფოს მხარდაჭერით და ეკონომიკის სამინისტროს მხარდაჭერით იყო და ჩვენი ბენეფიციარი მონაწილეობა, მაგრამ მთავარი მუდმივად ვიღებთ გამოფენებში მონაწილეობას. ამისი დათვლა პირველ ეტაპზე რთული არის, თუმცა მთავარი რაც არის, რომ ჩვენ აქტიურ მოლაპარაკებებს ვაწარმოებთ, მიმდინარეობს და მუდმივად მოვიღებით მონაწილეობას. ამ გამოფენა იმდაგვარი საშუალებაა, რაც გაძლევს მუდმივი აქტივობის შემთხვევაში როგორც ქვეყნის ცნობადობის ამაღლებას, ასევე ქვეყანაში წარმოებული პროდუქციის ამაღლებას და ბუნებრივი ზრდის საექსპორტო პოტენციალს. ყოველ შემთხვევაში ზრდის შესაძლებლობას, რომ კიდევ უფრო მეტი ქართული პროდუქციის გასაგებია. ჩვენ ხედავთ, რომ პირობითად ქართული პროდუქცია შეიძლება ქსელებში დაუტარდება კატარში, დოჰაში და სხვა სხვა ქალაქებში. ეს ნიშნავს, რომ შემდეგ წელს კიდევ უფრო მეტი ინტერესი იქნება ქართული პროდუქციის მიმართ და საბამისად ჩვენს იმპორტერების პროდუქცია, რაც მათ მეტი ინტერესი აქვს, რომ ისეთ რამ მაღალი ყალბატობა იმაზე ქართული კონტექსტში დაიდება. გასაგებია, ეს ილია თამარაშვილი გახლდათ. და გადაცემის დასკვნის ნაწილში ნიუ-იორკის ღვინისა და ალკოჰოლური სასმელების საერთაშორისო გამოფენის Wine Expo 2022-ის შესახებ, მასზე მოგვიყვებიან ექსპოზიციაში უშუალოდ მონაწილე ქართველი მეღვინეები, მანამდე კი 2022 წლის იანვრის ადგილობრივი ექსპორტის მონაცემები, სტატისტიკის ეროვნული სამსახურის წინასწარი მონაცემებით 2022 წლის იანვარში საქართველოდან განხორციელებული საქონლის ექსპორტის მოცულობამ არადეკლარირებული ექსპორტის გარეშე 331.3 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც 47.6% მეტია გასული წლის შესაბამისი პერიოდის მაჩვენებელზე. ამავე მონაცემებით 2021 წელს ადგილობრივი ექსპორტი ექსპორტის გარეშე კლიანი ექსპორტის 69.9% იყო, აღნიშნული მაჩვენებელი წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 99.1% გაიზარდა და 231.5 მილიონი დოლარი შეადგინა. თუმცა აქვე უნდა აღინიშნოს ისიც, რომ წინა წლის იგივე პერიოდთან შედარებით წილი შემცირებულია 4.2%. დინამიკა საექსპორტო ქვეყნების მიხედვით, იანვარში ადგილობრივი ექსპორტი 5000%-ით გაიზარდა რუმინეთში, 177%-ით უკრაინაში, 19%-ით შვეიცარიაში, 85%-ით ბულგარეთში და 72%-ით რუსეთში, ხოლო 16%-ით შემცირდა გერმანიაში და 2.5%-ით აზერბაიჯანში. და ბოლოს დინამიკა სასაქონლო პოზიციების მიხედვით, გასული წლის იანვარში 185%-ით გაიზარდა აზოტოვანი სასუქების, 53%-ით ოქროს, 16%-ით ძვირფასი ლითონების, მადნებისა და კონცენტრატების, 86%-ით ტრიკოტაჟის ნაწარმის, ხოლო 72%-ით ყურძნის ნატურალური ღვინოების გატანა. შემცირების ტენდენცია კი არ დაფიქსირებულა. ასეთია სტატისტიკა. ახლა კი Wine Expo 2022-ის მონაწილეთა კომენტარები. მოგეხსენებათ, რომ ამ ბოლო წლებში COVID-ის გამო ძალიან შეზღუდული გამოფენებში მონაწილეობა, რომელიც ერთ-ერთი ძირითადი ინსტრუმენტია, თქვა, იგივე ბაზრებზე შესვლისა. მათ შორის, რა თქმა უნდა, ჩვენთვის პრიორიტეტულია, თქვა, ამერიკის შეერთებული შტატების ბაზარი და ამიტომ, ესე იგი, ჩვენ გადავწყვიტეთ აქ მონაწილეობის მიღება. ეს გამოფენა, თქვა, თუ შევადარებთ იგივე
Düsseldorf-ის, ლონდონის, ანტუატ იგივე შანხაის გამოყენებს, უფრო მცირე ფორმატის არის და რამდენიმე ქვეყნით იყო წარმოდგენილი. ამიტომ ძირითადად ამ გამოფენაზე უფრო შტატების თქვათ იმპორტიორები მონაწილეობდნენ და თქვათ მოდიოდნენ და ინტერესდებოდნენ ქართული ღვინით. ექსპორტით ჩვენ წარმოდგენილები ვართ დღესდღეობით 18 ქვეყანაში, ძირითადად ეს არის ევროპა, ამერიკა, იაპონია, იგივე ჩინეთი. ფენოფიზე გამეორდები გარკვეული კონტაქტები შეგვიძინა და ვფიქრობ, რომ უფრო მეტად განავითარებ ჩვენს პროდუქციის პოპულარიზაციას. აქვე უნდა აღვნიშნო, რომ ეხა დაამტკიცა სახელმწიფომ ქართული ღვინის პოპულარიზაციის პროგრამა, რომელიც მოიცავს ქართული ღვინის პოპულარიზაციას სხვადასხვა ქვეყნებში დივერსიფიცირებულად, რაც გამოიხატება იგივე თქვათ მარკეტინგის ხელშეწყობაში, გამოფენებში მონაწილეობის თანადაფინანსებაში, დეგუსტაციებში და ასე შემდეგ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩემი აზრით თქვათ ყურძენში სუბსიდირებას ჯობია თქვათ იგივე მარკეტინგში ჩაიდოს გარკვეული თანხები და პროგრამულად ეს განვითარდეს, რადგან ეს ავტომატურად გამოიწვევს თქვათ იგივე ყურძენზე მოთხოვნილების გაზრდას, ანუ ღვინის პროდუქციის გაზრდა ავტომატურად გამოიწვევს ყურძენზე მოთხოვნილების გაზრდას და მე მგონი სწორი ნაბიჯია და მე მგონი ცოტა ადრეც უნდა გაკეთებული იყო მეტი ყურადღება იგივე ქართული ღვინის პოპულარიზაციისთვის სხვადასხვა ქვეყნებში. ჩვენი კომპანია ზოგადად აქტიურად მონაწილეობს საერთაშორისო გამოფენებში, თუმცა შეერთებულ შტატებში ჩატარებულ გამოფენაში პირველად მივიღეთ მონაწილეობა და აქტიურად ვაწარმოებთ მოლაპარაკებებს ახალ კონტაქტებთან, ანუ იქ უკვე დამყარებულ ახალ კონტაქტებთან. აქვე აღსანიშნავია, რომ საკუთარი წარმომადგენლობა გავხსენით ნიუ-იორკში და აქტიურად გეგმავთ აღნიშნულ ბაზარზე განვითარებას. რაც შეეხება, ესე იგი, ზოგადად მსგავსი ტიპის გამოფენები აქტიურად გვეხმარება კომპანიის ცნობადობის გაზრდაში, ამა თუ იმ ბაზრებზე და რაც მთავარია პოტენციურ იმპორტიორებთან კავშირების დამყარებას. მსოფლიო მასშტაბით ქართულ ღვინოს იზრდება საკმაოდ მოთხოვნა, საკმაოდ ბევრი ვიზიტორი იყო წარმოდგენილი. ამ ეტაპზე წინასწარ უკვე დაგეგმილი ჰქონდა და გაწერილი კონკრეტული შეხვედრები, ძირითადად ამერიკა, კანადა იყო წარმოდგენილი და რაც შეეხება უშუალოდ უკვე იქ მოპოვებულ კონტაქტებთან თვითონ საქმიანი ურთიერთობების დამყარებას, ეხლა დავიწყეთ ამ ეტაპზე. ჯერ ზოგადად ადრეა საუბარი, ხა ახალი ჩამოსულები ვართ გამოფენიდან, თუმცა დარწმუნებულები ვართ, რომ კონკრეტულ შედეგებზე აუცილებლად გავალთ. ზოგადად ძალიან ბევრი დაინტერესებული პირი მოდის გამოფენაზე, თუმცა შეხვედრების ჩანიშვნა დაგეგმა ხდება როგორც არსებულ პარტნიორებთან, ასევე პოტენციურ კლიენტებთან. წარმოებული პროდუქცია დაახლოებით 30-მდე ქვეყანაში, მსოფლიოს 30-მდე ქვეყანაში არის წარმოდგენილი და ყოველწლიურად ვითვისებთ ახალ ბაზრებს. ესე სამიზნე ბაზრები არ გვაქვს, თუმცა როგორც აღნიშნე, ანუ ნიუ-იორკში, შანხაიში გვაქვს ასევე ოფისი და შანხაის და ნიუ-იორკის წარმოდგენლობა, რა თქმა უნდა, ხელს გვიწყობს ამ მიმართულებებით გაყიდვების წინაშე. ახალ სტატებში და ზოგადად მსოფლიო ბაზარზე ქართული ღვინის ექსპორტის გაზრდის შესაძლებლობებსა და გამოწვევებზე ჩვენი სტუმარი მეღვინე ნიკოლოზ ჩოჩიშვილი ისაუბრებს. სამომჩვიდობის და ბატონო ნიკა, გმადლობთ, რომ მონაწილეობთ გადაცემაში. ჩვენ გვაქვს სტატისტიკური მონაცემები, რომლის თანახმადაც შტატებში საკმაოდ გაიზარდა ქართული ღვინის ექსპორტი და მიაღწია ისტორიულ მაქსიმუმს, მილიონ ბოთს, მაგალითად 2021 წელს. ზრდის ტენდენცია ღვინის ექსპორტის კუთხით იანვრის მონაცემებშიც, ადგილობრივი ექსპორტის მონაცემებშიც, მაგრამ დღეს გვაქვს შეცვლილი ვითარება, როდესაც ომია უკრაინაში და მაინც ასე თუ ისე ქართული ღვინის და ალკოჰოლური სასმელების სარეალიზაციო ძირითად ბაზრად რჩება მაინც რუსეთი ამ ეტაპისთვის. აი ამ ვითარებიდან გამომდინარე, რა გამოწვევების წინაშე დგეხართ თქვენ მეღვინეები და თუ არის ერთ-ერთი მიმართულება ესეთ საერთაშორისო გამოფენებში მონაწილეობა ამ გამოწვევების გამკლავებისთვის ხელშეწყობა? ერთ-ერთი დიდი მადლობა მოწვევისათვის, საღამოშვიდობის. ნამდვილად ძალიან პრობლემის წინაშე დავდექით საქართველოს მეღვინეები, ჩვენი მეღვინეობაც
მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენი ექსპორტის 10% იყო დასავლეთ ევროპის ქვეყნები და ამერიკის ქვეყნები და პირველი რიგში უნდა დავიწყო კონკრეტულად გეტყვი ჩვენი მეღონეობიდან რა პრობლემის წინაშე ვართ. ლოგისტიკა ძალიან გაძვირდა და ძალიან გაძნელდა, ძალიან შენელდა პროცესები, მაგალითად შეკვეთა გოთლი იქნება, საცობი იქნება თუ დამხმარე მასალები. აქედან გამომდინარე ფასები გაიზარდა დასავლეთ ევროპაში და ამერიკაში და რაც შეეხება დასავლეთ ევროპას, მყიდველ ურანიერობა შემცირდა და ხალხმა უფრო ესეთი ხილებში მინდა პანიკის რეჟიმში არიან და აღარ უნდა თქვა ჩვენი ღვინო. ანუ მიუხედავად იმისა, რომ თქვენ ახართ რუსულ ბაზარზე დამოკიდებული, მაინც გაქვთ პრობლემები, ამისთვის გინდათ რა თქმა უნდა ძალიან შემცირდა ექსპორტი, აი პირადად ჩვენაც შეგვეხო არის პირველ რიგში ლოგისტიკა და უკვე ამჩნევთ ამ პანიკის რეჟიმს დასავლეთ ევროპაში, უკვე თქვათ ადრე თუ უკვე თავდა ჩვენ ვართ პატარა მეღვინეობა 50000 ოც ვაწარმოებთ ქვევრის ნატურალურ ღვინოს და ახლა გამომდინარე ნუ რაოდენობა იმდენი დიდი თქვა ქვეყანაში გავქონდა შეიძლება 6-8 პალეტი ბადონი ესე თქვა და ეხლა არის განახევრებული, იმიტომ რომ არავის აღარ უნდა უკვე ეს თანხები გადაისროლოს მაღალი სეგმენტის ღვინოზე და უკვე შეემჩნა სიტუაციას. რაც შეეხება რუსეთსა და უკრაინას, იგივე ჩემ მეგობრებს აწარმოებენ ღვინოს, უშვებენ დიდი რაოდენობით უკრაინაში და უშვებდნენ უკრაინაში და რუსეთში და ძალიან შეემჩნა, ძალიან ცუდი მდგომარეობა და ისე საქართველოს ღვინის ექსპორტის 70% თუ არ ვწდები შეიძლება მეტიც მოდიოდა რუსეთსა და უკრაინაზე. პირველი იყო რუსეთის ბაზარი, მეორე თუ მესამე იყო უკრაინა და ნუ ჩინეთიც, მაგრამ ნუ აი ამ შემთხვევაში ეკონომიკასაც ძალიან შეემჩნევა და რა თქმა უნდა მეღვინეობა ძალიან. ანუ თქვენი არაოდოთ რომ უახლოესი პერიოდისთვის შესაძლოა ღვინის ექსპორტის მოცულობა შემცირდეს, ან ყოველ შემთხვევაში გაყიდვები შემცირდეს? დრამატულად შემცირდება ძალიან, აი უბრალოდ არ შეიძლება გადმოგცეთ აი ესეთი ჩვენთან ესეთი სიტუაცია უკვე მეღვინეებშიც, ლოგისტიკაშიც, არავის არ უნდა ამაზე ლაპარაკი. უცხოეთში უკვე ყიდვაზე როცა რეკავთ უცხოელებთანაც უკვე აღარავის არ უნდა, რომ გეუბნებია რომ რაღაცა ეს არის თქვი რესპონსიბილიტი ქართულად, ანუ პასუხისგებლობები და იმ პასუხისგებლობებს ვერ გაურბიან, თორე რო კონდეს თქვათ ანუ მარტივად რომ ვთქვათ ბიზნესის ეფექტ უდგებიან და რისკებს ვერღებულობენ საკუთარზე. რა თქმა უნდა და ხელში ყובה და პასუხისგებლობები გვაქვს გაწერილი და ამ პასუხისგებლობებიდან რა რაღაცა რაოდენობა ჯერჯერობით კიდევ გადის დასავლეთ ევროპაში და ამერიკაში და რუსეთში და უკრაინაში მოგეხსენებათ რომ უფრო მეტად რა მიმართულებით არის ესე ვთქვათ შემცირებული მოთხოვნები, რაზეა შემცირებული მოთხოვნები, ღვინოზე, ალკოჰოლურ სასმელებზე თუ ზოგადად ალკოჰოლურ სასმელებზე? ზოგადად ყველაფერზე, ღვინოზეც, მაღალ სპირტიან სასმელებზეც, ყველაფერზეა შემცირებული. რაც ეხება რუსეთ და უკრაინას, საერთოდ გაჩერებულია, საერთოდ არაფერი არ იზრდის, არაფერი არ იმუშება. მინდა მეტიც მოგახსენოთ, რომ რუსეთიდან შემოდიოდა დამხმარე მასალები, მაგალითად ევროპიდანაც ყიდულობდა და რუსეთიდანაც იყო რუსულ ფრანგული ფირმა, რომელიც აწარმოებდა მაღალი ხარისხის ბოთს და იკეტება. ანუ ჩაკვალეთ, რომ ეს თქვათ ნატიური საიდანაც ყიდულობდი რუსეთიდან, ისიც გაჩერდა. და ერთგვარი კრიზისის წინაშე გახართ, როგორც მეხედავ მეღვინეები და რაგეთ ხებად გამოსავლად, ანუ თუ გაქვთ რაიმე მოსაზრებები, როგორ შეიძლება ამ კრიზისს გაუმკლავდეთ? ძალიან ძნელი ამაზე ლაპარაკი. ნუ ისევის თქვათ ალტერნატიული ბაზრების მოძიება, როგორიც არის ახლა რუსეთის ბაზარზე, ვინც იყო გადართული თქვათ გადაერთოს ჩინეთზე, ჩინეთში რა თქმა უნდა მათ გააქვთ, მაგრამ ნუ მეტი მარკეტინგული ხარჯები უნდა გაიწიოს, სახელმწიფო დახმარება გვაქვს ჩვენს დიდ მეწარმეებსაც, მაგრამ კარგი იქნებოდა თუ უფრო სახელმწიფო უფრო გააძლიერებს ამ კონცენტრაციას და გადაიტანს უფრო ისეთ ბაზრებზე, როგორიც არის
Chineti, Korea, Japonia, aglosavlet sa cheheba, taki de gashem ukotnebi. Nu dasavletchit, magram dasavletchi aramgonia ro didi gaskhoveba sakhetsepo dakhmareba mats Ameriki eterdeti ari gamonaklisi am shemkhoveidan jejerobit kidev Ameriki sheertebuli shtatebi. Radganas Amerikuli sheertebuli shtatebi aris katsalkevebuli anu am conflictan moțilebuli სახელმწიფო მას ყოფს. Da, მეუბნება არის თალკე ბაზარი ვიდრე ევროკავშირი. Da, რა თქმა უნდა, თუმცა იქაც უკვე ემჩნევა, მაგრამ გძელვადიან სიტუაციაში შეიძლება იქაც შეემჩნევა, მაგრამ ჯერჯერობით არ შეემჩნევა და ამერიკაშიც კარგი იქნება სახელმწიფომ უფრო გააძლიეროს ეს მარკეტინგული ხარჯები და დაგვეხმაროს რომ შევიდეთ ამ ბაზრებში უფრო ძლიერად. Გასაგებიან, ძალიან დიდი მადლობა ბატონო ნიკა, ეს მეღვინე ნიკოლოზ ჩოჩიშვილი გახლდათ. Ამით მთავარი ეკონომიკაში დასრულებულია, გადაცემის სრული ჩანაწერი შეგიძლიათ იხილოთ ჩვენს Facebook გვერდზე მთავარი ეკონომიკაში და მაუწყებლის ოფიციალურ ვებ გვერდზე. ჩვენ ერთმანეთს მომავალ კვირას შევხვდებით, კარგად ბრძანდებოდეთ.